მშვიდობისა საქართველო. ყველას აბა ვართ მშვიდობის. მოგებების და გამარჯვებების ხასიათზე. როგორც შეიძლება არ ვიყოთ იმ შემთხვევაში თუ ბილეთები შევიძინეთ, დიახაც. გვიჭირავს ხელში და თვალს ვადევნებთ რუსთავი 2, სადაც პირდაპირ ეთერში სტარტს იღებს ლოტო 642. ჩვენ გვისურვებია წარმატება დასაწყისშიც, კი ბატონო. მსვლელობის პროცესშიც და ბოლოში უკვე იმედია რომ თქვენს წარმატებას უკვე გავიზიარებთ, მით უმეტეს რომ ძალიან კარგი თანხები გვაქვს გასათამაშებელი და შესაბამისად თქვენ ძალიან კარგ თანხებს უნდა ელოდოთ. მთავარი ახლა იღბალმა გაგვიღიმოს და იმ ციფრთა კომბინაციამ, რომელიც სპეციალურად დღევანდელი დღისთვის შეარჩიეთ, მოდი გავაჟღეროთ თანხა, რომელიც დღეისთვის გვაქვს გასათამაშებელი. და რომელიც შეადგენს 571,391 ლარს, რა მაგარია. ეს რაც შეხებოდა ჯეკპოტს, რომელიც მართლაც რასო ხმამაღლა ორ ხმაში. კი. კარგად ჟღერს. მივდივართ მილიონისკენ მაგრამ ნელ-ნელა. აქვე ეგო, არ უნდა დაგვაუწყოს მეორე საპრიზო კატეგორია, რომელიც არ ჩამოუვარდება, შეიძლება ითქვას ჯეკპოტს და რომელიც 255,000 ლარს გასცდა. ნუ კი ჩამოუვარდება, მაგრამ ნახევარი მაინც არის მაგრამ ჯეკპოტი. მაინც მოწოდების სიმაღლეზეა კი, ბატონო. მეორე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაშიც კარგი თანხა აი ჩვენ მოგროვდა. ორი მე მგონი გათამაშება უკვე. ამას ფიქრობდი კი, და ორი ეთერია, არ გაგვითამაშებია მესამე საპრიზო კატეგორია, რაც იმას ნიშნავს, რომ დაგროვდა საპრიზო ფონდი და დღეს საკმაოდ მსხვილ თანხას წავეთამაშებით იქაც, რომელიც შედარებით მარტივად მოსაპოვებელია, ჩვენ ეს კარგად ვიცით, გადავინაცვლოთ ღილაკისკენ. 799 ტირაჟია დღეს. 799 წარმატება თქვენ. იღბალი, როგორც ზურამ აღნიშნა, გაგვიღიმებს თორა დღეს. მე აბა. ვიმედოვნებ რომ კი. 3 2 1 და დავაჭირეთ ჩვენს ჯადოს ხმაურდა მობილაკს. ჩვენი ლოტოტრონი. აბა ვნახოთ. ნახოთ იცი, რომელი რა ფერი გახსნის იქნება დღეს პირველი, ლოტოტრონი, რა ფერი იქნება, წითელი, ყვითელი? კარგი აბა, წითელი. არა, არც ერთი. არა, არც არც წითელი, არც ერთი, ყვითელია. ვერ გავართ. 27 შემოგვიგორდა პირველ მომგებიან ბურთად და ვნახოთ რამდენად იღბლიანი აღმოჩნდება ის ჩვენი მაღალი რიცხვებით მოთამაშეებისთვის. დავიწყეთ ბატონო, მაგრამ აგერ შენი შედარებით ნახსენები დაბლიც წითელი. გავაგრძელეთ ამ შემთხვევაში 9 არის მეორე მომგებიანი ბურთი და მესამე ვნახოთ რა მესამე იქნება მწვანე თაკო. 33 შემოგვიგორდა. გვაქვს ყვითელი გვაკლია და ფერთა გამა შეიკრება. 35 გახლავთ მეოთხე მომგებიანი ბურთი, კვლავ წითელი ფერი მოთავსდა დანიშნულების ადგილზე და რა იქნება შემდეგი? მეხუთე მომგებიან იმედია ბურთს. დასაწყის ეს პირველი და ოთხი ისიც ციფრი ფერთა სასურველია სრული თქვენთვის. პალიტრა გვაქვს 31 შემოგვიერთდა, ყვითელიც არის, ლურჯიც არის, წითელიც და მწვანეც. მოკლედ, ესე იგი 37, 35, 38 და ამ შემთხვევაში მეექვსე ძირითადი ბურთი გახლავთ 10 და ბონუს რიცხვიც. და ბონუს რიცხვიც მოგორდა, ისიც წითელი გახლავთ და ერთი შემოგთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ. გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ, დავიწყოთ 37-ით, 9, 33, 35, 38 10 და ბონუს ბონუს რიცხვი 1. აბა, ნახოთ ახლა სულ აბა, ცოტა ბევრი ხანში წარმატება. როგორც ყოველთვის, აი აქ ყველამ. გამოგვიჩნდება მალე შედეგები და გავიგებთ რამდენი იღბლიანი მოთამაშე გვყავს დღევანდელ გადაცემაში. მანამდე კი მანამდე იღბალი კარგია. იღბალთან იღბალი- სათამაშოდ ჩვენ გვჭირდება ხოლმე ერთი რა. ბილეთი ან გვინდა. რამდენიმე, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ბილეთი არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ყოველ სამშაბათს და პარასკევს თქვენ გქონდეთ შანსი იმისა, რომ გახდეთ ესეთი სოლიდური თანხების მფლობელები, ამისთვის შეგიძლიათ ეტყიოთ საიტ www.loto.g ან შეიძინოთ ბილეთები საქართველოს მასშტაბით ლოტოში ხურებში, ასევე სერვისცენტრებში, ვეღარ ვითვლებ. მესამე კატეგორია გათამაშდა. შედეგები 6035 ლარი ერთმა ადამიანმა. რა მაგარია, გილოცავთ თქვენ, ძალიან მაგარია და ძალიან მეოთხე კარგი კატეგორია ამბავია დღეს ეს არ გვაქვს. ნამდვილად. მეხუთე მეექვსე კატეგორიებში გვყავს ტრადიციულად ბევრი გამარჯვებული. აი სულ ცოტა დააკლდა ამ ადამიანს და შეიძლება ხელი აბა. გამოეკრა მეორე საპრიზო კატეგორიისთვის, მაგრამ თქვენი მცდელობა აქ არ უნდა დაამთავრდეს, რა თქმა უნდა, კვლავ უნდა იაქტიუროთ, შეიძინოთ ბილეთები და პარასკევი გველოდება წინ. პარასკევიც წინ არის. პარასკევი წინ არის, შესაბამისად არ დაივიწყოთ. ერთი ბილეთი მაინც მომდევნო პარასკევამდე იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება შეუძლია ყველას, მათ შორის თქვენ დროებით. წარმატებული საღამო.